Ола ძალიან კარგად ვიცით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება, რაზეც შემდეგ იგება ადამიანების ურთიერთობაც და სახელმწიფოების სიძლიერეც, ეს არის ურთიერთპატივისცემა, ურთიერთგაგება, ეს არის ტოლერანტობა, რომელიც განსხვავებული აზრის, განსხვავებული რელიგიის, განსხვავებული ხედვის ადამიანებს უნდა ახასიათებს ერთმანეთის მიმართ. Да, ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ იმით, რომ ვხორობ ქვეყანაში, სადაც ეს ტოლერანტობა ტრადიცია, სადაც ეს არის, ასე ვთქვათ, ნორმა ცხოვრების და თუ რაიმე ხდება განსხვავებული, ეს ითვლება გამონაკლისად და ითვლება ანომალიად და არა ვთქვათ ცხოვრების ჩვეულებრივ წესად. Мы ვიცი ძალიან კარგად, რომ თითოეულ ქვეყანას აქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა საქართველოს საპატრიარქოსთან და ბრძანდებით საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული რელიგიური საბჭოს წევრები და აქტიურად მონაწილეობთ ხოლმე საბჭოს მუშაობაში. Ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ის და ეს ჩვენი ქვეყნის ბედნიერებაა ძალიან დიდი, რომ ჩვენი პატრიარქი არის ყველასათვის, ყველა სარწმუნოების ადამიანისათვის ძალიან საპატივცემულო ადამიანი. Да, ძალიან ვაფასებ ჩვენ იმას, რომ თითოეული თქვენგანიც განწყობას მისი უპირატესობის მიმართ პოლიტიკის ხაზს და თქვათ იმ საქართველოს პატრიარქს კავკასიის ხალხთა მამაც კი უწოდა. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზანი არის ის, რომ კიდევ ერთხელ დაგიდასტუროთ ჩვენი პატივისცემა, კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ იმას, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანმა საქართველოს ყველა მოქალაქემ თავი იქნას თანასწორ უფლებიან მოქალაქედ და არავითარ შემთხვევაში არ დაიჩაგროს ან არ შეილაპოს მათი უფლებები, მას უნდა დაასწრო შეხვედრის მოწყობა იმისთვის, რომ პროსკოვლისა გაეცნო საკითხები, რომელიც რელიგიური ორგანიზაციებისთვის არის საინტერესო და საჭირო და ასევე თავისი პროგრამა გარკვეულად და თავისი ხედვები წარმოადგინა. ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი მისასალმებელია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა საპრეზიდენტო კანდიდატთან ასე შეხვედრის მოწყობა და თუ კი სხვა კანდიდატებს ასე შეხვედრებს მოვატყობთ, ის შეამოწმოთ მიიღოთ მონაწილეობას. დავაცანეთ ქალბატონ ნინოს ჩვენი საქმიანობა გარკვეულწილად და ასევე მოახსენეთ იმ საკითხების შესახებ, რომელიც ჩვენთვის არის აქტუალური. მაგალითად, იყო ტაძრების რესტავრაცია, სომხური ტაძრების რესტავრაციის საკითხი. მეორე საკითხი, რომელიც ჩვენთვის აქტუალური და მნიშვნელოვანი არის დაფინანსების საკითხი, სახელმწიფოსთან დაფინანსების საკითხი, რომლებიც ჩვენ ქალბატონ ნინოს გავაცანეთ. ქალბატონმა ნინომ ბრძანა, რომ ზოგადად მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ორი ფუძემდებლური დებულება, ასე ვთქვათ. პირველი მდგომარეობს იმაში, რომ სახელმწიფო, როგორც სასტი, არ უნდა ერეოდეს რელიგიების, რელიგიური ორგანიზაციების საქმიანობაში, არამედ უნდა გმინდეს გარემოს, პოზიტიურ გარემოს იმისთვის, რომ რელიგიურმა ორგანიზაციებმა იმოქმედონ. მეორე, ქავდრაინო ბრძანა, რომ ყველას მიმართ უნდა იყოს პროპორციულად თანაბარი მიდგომა, ეს არის მისასალმებელი და კარგი. ჩემი კითხვები იყო ეკონომიკური ხასიათის, იმიტომ რომ მე რეგულარულად, ყოველდღურად მაქ ასობით ადამიანთან ურთიერთობა, ის ურთიერთობა ჩვენი არის ძალიან ახლო, ძალიან უცხველი და მე მესმის, რომ ყველაზე მეტად დღეს საქართველოში, რაც ასუფებს მოსახლეობას, ეს არის საკითხი უმუშევრების საკითხი, ეკონომიკური საკითხები. ამიტომ ჩემთვიდან პირადად იყო ეკონომიკური ესეთი საკითხი წამოწეული. ძირითადად, რა თქმა უნდა, ეს იყო რელიგიური საკითხები და უმცირესობების მდგომარეობა, მაგრამ მე პირადად ჩემთვიდან ცოტა გავაფართოვე ეს საკითხი და ეკონომიკურ საკითხებზე ვესაუბრე. დანარჩენი ძირითადად იყო ეკონომიკური, ეს არის სხვადასხვა კონფესიების მდგომარეობა საქართველოში.